გამოშვების ბოლოს 27 წლის შემდეგ პირველად საქართველოში ფიროსმანის იმ ტილოებს გამოიტანენ, რომლებიც ამ დროის განმავლობაში თბილისში ექსპოზიციაზე არ გამოუტანიათ. მარიკა შალიკაშვილი ჩაგორცობა პირდაპირ ეთერში ის დეტალებს მოგვიყვება. მარიკა, გისმენთ. Დიახ, ხელოვნების სასახლეში 15 მარტიდან იქნება წარმოდგენილი ნიკო ფიროსმანის ის ნამუშევრები, რომლებიც 1978 წლის შემდეგ თბილისში არ ჩამოუტანიათ. ეს ნამუშევრები დაცულია მხატვრის სახლ-მუზეუმში, კახეთში, მირზაანში და პირველად ექნება დამთვალიერებელს შესაძლებლობა ამ ნამუშევრებთან ერთად ნახოს პაბლო პიკასოს მიერ დახატული ნიკო ფიროსმანის პორტრეტი. ეს არის უნიკალური ტილო, რომელიც ჯერჯერობით ქართულ დამთვალიერებელს არ უნახავს. ტილო არის შექმნილი 1972 წელს. ეს არის გრაფიკული ნამუშევარი, რომელიც პიკასომ შექმნა პარიზში, როდესაც მან გაიცნო ნიკო ფიროსმანი. სამოცდათვრამეტი წლის მერე ფიროსმანი თბილისში არ ჩამოსულა ესეთი მასშტაბურად მისი ნახატები მირზაანის მუზეუმიდან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის და ამ პროექტის პარალელში, რა თქმა უნდა, ასევე იგეგმება ორი უკვე არჩეული ნახატის რეაბილიტაცია და ეროვნულ მუზეუმთან ერთად შესაბამისად უახლოს პერიოდში ეს ნახატები გადაინაცვლება სხვა საგამოფენო სივრცეებში და უკვე შეემატება ორი რეაბილიტირებული ნახატი. მიუხედავად იმისა, რომ პიკასოს ნამუშევარი არის ზომით პატარა, ეს არის გრაფიკული ნამუშევარი, შეიქმნა 1972 წელს და ესეთი გადმოცემაც არსებობს, რომ როდესაც ის ამ ნახატს ხატავდა, ამბობდა, რომ ფიროსმანი ეს არის მისი მასწავლებელი. ასე რომ ამან მოიტანა პიკასოს ძირე სული და ის დიდი დამოკიდებულება ფიროსმანისადმი, რომელიც მსოფლიო მხატვრობაში არსებობდა. ექსპოზიცია თბილისში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ინიციატივით იქნა ჩამოტანილი. ასევე აღსანიშნავია, რომ 7 აპრილამდე დარჩება გამოფენა თბილისში. ამის შემდეგ უკვე სასახლიდან ორი ნამუშევარი იქნება გადატანილი ეროვნულ მუზეუმში, სადაც ჩაუტარდება ნამუშევრებს აუცილებელი რეაბილიტაცია. მე შეგახსენებთ, რომ დამთვალიერებელს ექსპოზიციის ნახვა შეიძლება 15 მარტიდან ზუსტად 16 საათზე გაიხსნება გამოფენა და დამთვალიერებელს შესაძლებლობა ექნება ნიკო ფიროსმანის 15 უნიკალური ტილო დაათვალიეროს. მადლობა, მარიკა შალიკაშვილი საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. ამის გამოშვება დასრულებულია ჩვენ